გურჯაანის ახალგაზრდული საბჭოს ორგანიზებით ახალგაზრდობის საერთაშორისო დღის აღსანიშნავად ღონისძიება გაიმართა. მოეწყო მსვლელობა და ეკომარათონი. მას გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერი და მისი მოადგილე შეუერთდნენ და ახალგაზრდებთან ერთად დაასუფთავეს რამდენიმე ქუჩა და სკვერი. საბჭოს წევრებმა მონაწილეობა მიიღეს მხიარულ სტარტებსა და გუნდურ აქტივობებში. ასევე გაიმართა შექმნილი ისტორიების წარდგენა თემაზე მე 20 წლის შემდეგ. საღამო მუსიკალური პროგრამით დასრულდა. დღეს ძალიან ლამაზი საღამო შექმნეს ახალგაზრდებმა. დღეს არის ახალგაზრდობის საერთაშორისო დღე და რამდენიმე ტიპის აქტივობით ერთმანეთს მიულოცეს, ცნობიერება აუმაღლეს ახალგაზრდობის პრობლემების, შესაძლებლობების, სხვადასხვა რაკურსით დაანახეს ერთმანეთს თავისი თავი, საკუთარი მომავლის პრეზენტაცია გააკეთეს. მოკლედ ძალიან საინტერესო საღამო გამოვიდა. ეხლა როგორც ხედავთ, მუსიკა, ერთობიან, ცეკვავენ და ვისურვებდი, რომ ძალიან ბევრი აი ესეთი რეალური შეხვედრები და რეალური საღამოები ყოფილიყოს ახალგაზრდებს შორის, რაც დღევანდელ ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ონლაინ სივრციდან ახალგაზრდები გამოვიდნენ და რეალური ურთიერთობებით ჩაებან ერთმანეთთან კავშირში და რაღაცნაირად შექმნან მათთვის ნათელი მომავალი. დღევანდელი ღონისძიება, რომელიც ეკუთვნის ამ დღეს, რომელიც ეკუთვნის პარკში ახალგაზრდულმა საბჭომ და ძალიან ამაღლებული განწყობით ვართ გურჯაანელი ახალგაზრდები და იმედი გვაქვს, რომ სულ ასეთ ბედნიერ ცხოვრებით ვიცხოვრებთ დღევანდელი ახალგაზრდები.